თოფაზე მრეწველები ჩვენი სამშობლო ფოთის ორგანიზაციის თავმჯდომარე ჯემალ მიგინეიშვილია. ფოთოლ მრეწველებს მაჟორიტარობის დეპუტატობის კანდიდატი არ ყავთ. არჩევნებში მხოლოდ პარტია იღებს მონაწილეობას. მიგინეიშვილის განცხადებით, პარტიაში დღესდღეობით 600-მდე ადამიანია გაწევრიანებული. მოგეხსენებათ, რომ ფოთი სამრეწველო პოტენციალით მქონე ქალაქია. ამ ქალაქს ჰქონდა ძალიან დიდი ფაბრიკები, ქარხნები და ძალიან დიდი ძალა ჰქონდა იმისათვის, რომ ფოთს ფოთელებისთვის ქონოდა სამსახურები, სამუშაო ადგილები. დღეს ეს კი ყველაფერი გაჩერებულია, გაპარტახებულია, რომელსაც მართლაც სჭირდება ამას გელში დგომა ამ ქალაქს, ჩვენი გამარჯვების შემთხვევაში, მრეწველების გამარჯვების შემთხვევაში. გაძლევთ პირობას, რომ ეს ყველაფერი თავიდან ბოლომდე აღორძინდება, გაკეთდება და შეიქმნება ხალხს შრომითი პირობები, რომელსაც ადრეც ჰქონდა და ყოველთვის ერთმანეთს ნახვას რო გვიხაროდა. ახალგაზრდული ფრთის თავმჯდომარემ აკაკი ნადარაიამ ფოთელი ახალგაზრდების პრობლემატიკაზე გაამახვილა ყურადღება. ახალგაზრდებს ახლა რაც შეეხება, რავი, დღევანდელ კეთილ სახელიდან ახლა როგორ მოვიხედოთ, ფოთში არაფერი არ ხდება, თავრობა აზდავგვე და არაფერი არა გაკეთებული. რავი, ჩვენ ახალგაზრდებს დავკეთებით და შევესწრებით, რომ რაც დავასაკოთ სამსახური რავი, ასე შემდეგ. ჩვენ და დევიტაბელება გოგიგია თავრობის გამო გვისმენია, მაგრამ ასე რომ თქვა არაფერი არ არის ჯერჯერობით გაკეთებული, თქვით დაბედენ ყველაფერი და არაფერი არა, ჩვენ ვიტებით ახალგაზრდობას, დასაქმებას და რავი, წესმას. ახლა ოდითგან თოფაძე მრეწველები იყვნენ ისეთი პარტია იყო, რომელიც ყოველთვის მათ ჰქონდათ დაუშვათ ისეთი წინასაარჩევნო ისინი თუ გინდათ ისე, როდესაც იყვნენ პარლამენტში, ჰქონდათ მათ გარკვეული კარგი ნორმალური გეგმები, ჰქონდათ დაუშვათ ისეთი გეგმები, ჰქონდათ როგორც არის აღორძინება, რეწოლების აღორძინება. რეწოლების აღორძინება ეს იმას ნიშნავს, რომ აშენდეს ქალაქები, აშენდეს ქალაქში, აშენდეს აი როგორც არის ფოჩი რო იყო დაუშვათ ქარხანა, რომელიც გემს აკეთებდა, გემის გემშენებელი ქარხანა ისეთი იყო, რომელიც ჩამოდიოდნენ საზღვარგარეთიდან და აქედან ყიდულობდნენ ფთოსან კატერებს, რომელიც მილიონი ნახევარი, 2 მილიონი ღირდა. შეკვეთები მოდიოდა სულ და კეთდებოდა. აი ამას ყი აღორძინება იყო, რამდენი ქარხნები იყო, ემუ იყო, ელექტროაპარატი იყო. ამას ყველაფერს აღორძინება უნდა. დასაქმდება ადამიანები, დასაქმდება ახალგაზრდები, დასაქმდებიან ყველა და იქნება ეს და ეს განხილვას არ უნდა ქონდებაროდოს, იმიტომ რომ თავრობა უნდა აკეთებდეს ამას და არა დაუშვათ თოფაძე უნდა აკეთებდეს. კვირის ბოლოს ფოთში თოფაძე მრეწველები ჩვენი სამშობლოს თავმჯდომარე გიორგი თოფაძის ვიზიტია დაგეგმილი. ის ელექტორატს ფოლკლორის ცენტრის სააქტო დარბაზში შეხვდება.